გამარჯობათ ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები ყველა სტუმარს, ვინც შემობრძანდა ჩემს არხზე და უყურებს ჩემს ახალ ვიდეო რგოლს. პირველ რიგში მივესალმები ჩემს გამომწერებს და ბუდიშ მოუთხო იმისთვის, რომ დიდი ხანია ვიდეო რგოლი არ დამიდვია. კამერა ცოტა გაფუჭებულია, რაღაც შესარემონტებელი, ამ წუთში ტელეფონით ვიღებ ვიდეოს გადასაბმელი პროგრამაც ამერია კომპიუტერში და ამიტომ მომიწია ცოტა დიდხანს ვიდეოს ვერ გადაღება. დღეს მინდა გაჩვენოთ ჩემი ახალი ბაჭიები. დღეს არის 2020 წლის 25 ნოემბერი. ეს არის ჩემი იანვარა კალიფორნიულის ჯიშის ბოცვერი, რომელიც შეჯვარებული იყო კალიფორნიულ თომასთან და გუშინ 24-ში მომიყვანა 7 ბაჭია. ესეთი პატარები არიან აქ. გვერდით საკმაოდ პატარა გალიაა სამწუხაროდ. გალიები ისე ვერ გავაკეთე, ძალიან ბევრი კურდღელი ბოცვერი ტერიტორიაზე დარბის ისე. აქ ზის მის გვერდით ზის ჩემი მიერ გამოყვანილი, ასე რომ ვთქვათ, ახალი ჯიში. პეპელა შეჯვარებული მამა არის წითელი ახალზელანდიური წითელის პელიჩის შვილია ეს, რომელმაც 9 ბაჭია მოიყვანა და 3-ია დარჩენილი ცოცხალი. საშინელი მდგომარეობა აქვს სადედეში, პირველი მუცელია და სიბინძურისგან ყოველ მეორე დღეს მიწევს გამოსუფთავება სადედის, შიგნი შვება ყველაფერს. ეს ტუტუცი გოგო, მაგრამ მე ვაბრალებ, რომ ძალიან პატარა გალიაა და მაგის ბრალია მეორე მუცელზე. ეს უკვე შეჯვარებულიც მყავს. მეორე მუცელზე აუცილებლად მოზრდილ გალიაში გადავიყვან და დარწმუნებული ვარ, რომ ნორმალურ ბაჭიებს და ნორმალურად გაზდის მათ. აქ არის ჩვენი გიორგინა, კალიფორნიულის ჯიშის ბოცვერი, პირველი ჩემი ბოცვერი, რომელიც ძალიან მიყვარს და ძალიან თბილი და გემრიელი ბოცვერია, სულ მოფერება უყვარს. თავის 6 ბაჭია მოიყვანა და რატომღაც ამ ბოლო დროს ერთი ბაჭია დაყრისთანავე არის მკვდარი. ეთყობა მშობიარობის დროს ფეხს აბიჯებს და პირველი ბაჭია, რომელიც გამოდის, ალბათ მე ასე ვთვლი, და ყავს 5 ბაჭია. ამ გალიაში არიან ნახე სად არის ჩამძვრალი სათივეში. ესენი მამლები არიან პეპელას ჯიშის, რომელიც შეჯვარებული იყო ეს წითელი და აი ეს პატარა არის პეპელაზე წითელი ზელანდიური შეჯვარებული. მამალი წითელი ზელანდიურია. ეს თეთრი გოლიათის და რუხი გოლიათის ვაშკაცია, სამივე მამლები არიან ესენი. ეს არის პარასკევას შვილი, მესამე თუ მეოთხე მუცლიდან, 2 ცალი იყო შავი და პირველად მოიყვანა ბაჭიები. ზუსტად არ მახსოვს თარიღი, დაახლოებით სულ რაღაც 1 კვირაა, 7 ბაჭია ყავს. ვისთან არის შეჯვარებული, ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ ის შავი და აქ რამდენიმე მამალი, აი ეს მამალი, ერთი კალიფორნიულის მამალი და ერთი სერი შინშილას ოძახი, ისინი მასთან ერთად იჯდა და ზუსტად არ ვიცი ვისთან არის შეჯვარებული. 3 დედალი, 3 მამალი იჯდა ერთად. ამის და კიდევ ერთი კალიფორნიულის დედალი იმ შინშილას მამალთან ერთად გავატანი ახლობელს აპრილამდე. მას ეყოლება მოგებული ბაჭიებიც მისი იქნება და აპრილის შუა რიცხვებიდან აპრილის ბოლომდე უნდა დამიბრუნოს ჩემი ბოცვრები თავის 2 ნაშენთან ერთად, ანუ 5 ბაჭიას წამოვიყვან ამ ხნის განმავლობაში, მეც არა.
დანარჩენი მოგებულები მისი იქნება. ამ გალიაში ზის თქვენთვის კარგად ცნობილი პარასკევა, შავი ბოცვერი, აი იმ შავი ბოცვრის დედა თავის 7 ბაჭიასთან ერთად. აი ნახეთ, ესეც მომკვდარა, თუ რა ხდება ვერ გავიგე. ახლა ნახე. ეს პატარა ბოცვერი არის წითელი ზელანდიური შვილი, რომელიც 3 წითელი ზელანდიურის დედალი ტერიტორიაზე გამექცა დიდი ხანია და 2 მუცელი მოიყვანა გვერდით სახლის ქვეშ. გვერდით სახლია მიტოვებული და იმის ქვეშ მოიყვანა 2 მუცელი. წინაზე 3 ბაჭია ყავდა და ეს 2 ახალი მოყვანილები 1-3 დღის წინ ჩაუჯინე პარასკევას და ერთი იმ დღესვე 2 საათში იყო მკვდარი. ეს დღეს მესამე დღეა და დამახვედ გუშინ ცოცხალი იყო. მოკლედ პარასკევას ყავს აქ 7 ბაჭია, 5 თეთრია, 2 შავი. ესენი არიან პარასკევას და ცქვიტოს შვილები. ცქვიტოსთან პირველად შევაჯვარე ის კალიფორნიულ ბოცვერთან. ადრე სულ რობისთან ვაჯვარებდი თეთრ გოლიათთან. ჩვენი პარასკევა. აი ამ გალიაში, გვერდით გალიაში ზის თეთრი გოლიათის და რუხი გოლიათის ნაჯვარი ბაჭია. შინშილას ფერია, ასეთი ფერია ჯიში შინშილა და შინშილა დავარქვი. მას პირველი მუცელი ყავს მოყვანილი და 12 ბაჭია მოიყვანა. იგი შეჯვარებული იყო წითელ ზელანდიურ პელიჩთან. აი ამ ბოცვერთან, თქვენ მას იცნობთ, პელიჩს, ძალიან მაგარი კაცია. მასთან იყო შეჯვარებული და მოიყვანა 12 ბაჭია. ერთი არის თეთრი ფერის, აი იქ დანარჩენი ყველა მოწითალო მორუხო ფერები. მომდევნო გალიაში ზის ხუჩაბათა. ეს არის პარასკევას აი იმ შავი კურდღლის პირველი მუცლის შარშანდელი ნოემბრის თვის ბაჭია, რომელსაც ასევე ესეც წითელ ზელანდიურ პელიჩთან ყავდა შეჯვარებული და ასევე ყავს 6 ბაჭია, 7 ყავდა და 1 მკვდარი იყო. იმ დღესვე პირველივე დღეს ესეც 6 ბაჭია ამასთან არის. აქ რაკაკურველია ისევ ზის ბობი და ადიდასა ჩაუჯინე, რატომღაც ადიდასამ ცოტა ცუდად იქცეოდა და ბობიც არ იქცეოდა, მთლად კარგად ერთი კვირაზე მეტია უკვე ერთაძიან. აქ ცქვიტოზის ისევ აქ ჩვენი რობი. აი ამ ორსართულიან გალიაში თქვენ იცით, პირველად აქ პარასკევა იჯდა ჩემი ვიდეოებიდან, ვინც იცით, ერთ-ერთმა პირველმა მოიყვანა მან ბაჭიები. აქ ზის ლამაზოს შვილი, რომელსაც სერებრისტა დავარქვი, ვერცხლისფერი, მოთეთრო ისინი აქ ბეწვზე და ყველაზე დიდი ბოცვერია. ჯერ არ მოუყვანია, ველოდებოდი 2ჯერ ზედიზედ და რატომღაც გააცდინა. სადღაც 5 კილო და 400 გრამია წინა დღეებში რო ავწუნე და 2-3 დღის წინ აღარ მახსოვს ზუსტად, კიდე შევაჯვარე ერთხელ. 2ჯერ შეჯვარდა, პელიჩთან ყავდა შეჯვარებული. ამ გალიაში ზის უცნობი, რომელიც 4 იანვარს რო ამოვედი, წელს 4 იანვარს დამახვედრა ნათხოვარმა რუხმა გოლიათმა, მეზობლისგან ნათხოვარმა რუხმა გოლიათმა მოგებული, არ ველოდებოდი. და მას ყავდა 9 ბაჭია, ამ წუთში ყავს 4. ესეც რატომღაც ძალიან ცუდად იქცევა ამ ბოლო დროს, ძალიან ბევრი ბაჭიები მიმოფანტა, რამდენიმე იყო გალიის იქით გადასული და მკვდარი.
ეს მისი მეორე მუცელია, მაგრამ იგი შეჯვარებული არის პეპელა ხანუმაზე, იქით პეპელაზის. ეს არის კიდევ ერთ-ერთი კალიფორნიული ჯიშის ბოცვერი, რომელსაც ასევე ყავს პირველი მუცელია ამისი. ეს ზუსტად არ მახსოვს რისი შვილია, ჩანაწერი მაქვს და ნამდვილად არ მახსოვს. ან არის გიორგინას და ცქვიტოს შვილი, ან არის იანვარას და უფრო გიორგინას და ცქვიტოს შვილი უნდა იყოს ერთ-ერთი მუცლიდან. ყავს 8 ბაჭია პირველ მუცელზე. მაგრამ ცოტა ბინძურად იქცევიან ესენიც, ძალიან აბინძურებენ. აი ესენი არიან ყველა ნოემბრის თვის ბაჭიები. ერთის გამოკლებით, რომელია აღარ მახსოვს, ხუთშაბათა, მე მგონი ხუთშაბათას ყავს 30 ოქტომბერს მოყვანილი ბაჭიები. დანარჩენი ყველა არის ნოემბრის თვეში დაბადებული ბაჭიები. აი ასე ლომად არიან ესენი. აი ამ ტელევიზორში იჯდა ახლა რამდენიმე ბაჭია. ეს არის ვაშკაცი ხანუმა პეპელას ჯიშის ბოცვერი. აქეთ ზის ლამაზო, არა დამალულია. მაკეთ უნდა იყოს. აგზიან დაახლოებით 3 თვის დედალი ბაჭიები. ეს ორი რუხი არის პარასკევას შვილები, ეს ორი ჭრელი არის ლამაზოს და ადბოს შვილები. ადბო მამალი მყავდა და ის გამეპარა ტერიტორიაზე და დაიკარგა, ან მელამ შეჭამა და ან ტურამ. და კიდევ ერთი დედალი ბაჭია, ისიც ის არის არის პეპელას ჯიშის ბოცვერი, რომელიც არის თოლიას შვილი. გარეთ ტერიტორიაზე იყო და გაიპარა. ამ ყუთშიდაც ორი ბოცვერია და კიდევ უამრავი ბოცვერია. აი აქ ნალიის ქვეშ ზიან თოლია და ციგანკა. ორივე მოიყვანა ბაჭიები და ჯერ კიდე არ ამისხლეტი, ესენი ორ თვეზე მეტის არიან. ეს რამდენიმე დიდი თოლიასი და უკვე 2 თვის თითქმის ეს ცოტა პატარები. აქედანაც რამდენიმე ბაჭია გამეპარა და ტერიტორიაზე არიან. თუ რამე მარწა იყვანა და არ შემიჭამა. როგორც გითხარით, მელია და ტურა ძალიან ახლოს მოდის, ძაღლები კი არიან, მაგრამ ვინც ეთყობა, რომ ისინი იპარავენ ჩემს ბოცვრებს. ამ გალიაში ზის გიორგინას და ცქვიტოს პირველი მუცლის მამალი ბაჭია და სხვა ჯიშის დედალთან ერთად. ეს ცოტა შედარებით პატარა დედალია, 3 თვემდე, ჯერ არ წევს შეჯვარება, მაგრამ ადგილის სიმცირის გამო მისჯენია აქ. ესეც მაგარი კაცია, რამდენჯერმე შევაჯვარე სხვადასხვა კალიფორნიულებზე და სიმართლე გითხრათ, აღარ მახსოვს ყავს თუ არა მას შვილები ჯერჯერობით. აი აქ ზის კიდე ერთი ახალგაზრდა დედალი ბოცვერი. სხვა ორი დედალი წამოვიყვანეს, უпростоრად 3 დედალი წამოვიყვანე ერთი პიროვნებისგან, 3-ვე სხვადასხვა მუცლის, 2 დიდები იყო და 1 მომცრო. ეს მაკეთ არის, ზუსტად არ მახსოვს როდის უნდა მოიყვანოს, პირველ მუცელზეა მაკეთ. არის არაბიკასგან. გაჩვენებთ ახლა არაბიკას, ხოლო ამის და ის პატარა მასთან ზიან ეხლაც არაბიკას. აი ესენიც, ეს არის არაბიკა, გავანას ჯიშის მამალი.
წელს სადღაც აპრილ-მაისში ჩემ ბოცვერში გადავცვალე, ახლობელს გადავუცვალე, რომელიც ამოვიყვანე. ეს არის იმის და კი არა, იმ მეურნეობიდან წამოყვანილი ეს ორივე, ეს ცოტა პატარა იყო, თუმცა მოვიყვანე, ეს ცოტა დიდი. მოკლედ ეს სამივე სხვადასხვა დედმამის შვილები არიან. ამასთან არის შეჯვარებული ის ბოცვერი წელა რო განახეთ, ესეც შეიძლება შეჯვარებული იყოს, იმიტომ რომ აი ხანია აქ ზიან ერთად. აი ტერიტორიაზე ერთი დავინახე. ძალიან ბევრი არიან გარეთ ბოცვრები. ყველაზე ძალიან გული იმაზე მტკივა, რომ სამი წითელი ზელანდიურის დედალი ბაჭიაა გარეთ და სპეციალურად არ ვიჭერდი იმის გამო, რომ ბაჭიები რო ყავდა, სადმე არ ყოლოდათ დაყრილი. სულ ეს მინდოდა მეთქვათ, ახლოებით ტერიტორიაზე სულ მცირე ერთი 30. აი მეორეც კალიფორნიული, აი. ერთი 30 ბოცვერი მაინც დარბის და ბაჭია. აი. დაგემშვიდობებით ყველას, წარმატებებს გისურვებთ თქვენ მეურნეობებში და მომავალ შეხვედრამდე. ვინც პირველად არის შეგახსენებთ, რომ ვინც პირველად უყურებს ჩემს ვიდეოს, შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ არხი გამოიწეროთ, დაალაიქოთ და მეგობრებსაც გაუზიაროთ, რომ რაც შეიძლება მეტი გამომწერი ვყავდეს. ეს არის ჩვენი დაცვის უფროსი, რექსი, რომელიც ძალიან კარგად იცავს ჩვენს ბაჭიებს. რექსი. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო. აი კიდევ ერთი ბოცვერი დავინახე ტერიტორიაზე. აი კიდევ ერთი შორს თეთრად. აი კიდევ ორია. მოკლედ ძალიან ბევრი ბოცვერია გარეთ ტერიტორიაზე. სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არ მახსოვს, არ ვიცი რამდენია. კიდევ ერთხელ ყველას წარმატებები და კარგად ბრძანდებოდეთ. სულ ეს მინდოდა მეთქვა. დიდი ხანია ვიდეო არ გადამიღია და საკმაოდ ვრცელი გამოვიდა, რისთვისაც ბოდიში ვხდი მაყურებელს. კარგად ბრძანდებოდეთ.